Brawl Stars-მა გვაჩუქა 10 ქაოს დროპი. დღევანდელ ვიდეოში კი გავხსნი 10-ვე ქაოს დროპს. ვნახოთ რა მოვა. იმედია რომ მოგეწონებათ მეგობრებო ესეთი გახსნების ვიდეო. ძალიან გთხოვთ სანამ ყურებას გაგრძელებთ დაალაიქოთ ეს ვიდეო, გამოიწვიოთ არხი და გააგრძელეთ ყურება. მოკლედ ესეთი ძალიან მაგარი საჩუქარი გაგვიკეთა Brawl Stars-მა და გვაჩუქა 10 ქაოს დროპი შოპში, როგორც კი შეხვალთ აი აქ და ავიღოთ მოდით აი ეს 10 ქაოს დროპი და ვნახოთ თუ გაგვიმართლებს და რაიმე საინტერესოს თუ დავაგდებთ დღევანდელ ვიდეოში. პირველი დაგვიგდო ორი სუპერ რეირი, რაც ნორმალურია, წინ კიდევ 9 არის და იმედია რომ რაიმე დავარდება, ისევ და ისევ სუპერ რეირი. დამიწერეთ თქვენ რა დააგდეთ აი ამ 10 ქაოს დროპიდან, ძალიან მაინტერესებს. ჯერჯერობით მარტო სუპერ რეირები ამოდის და ვერ ხვდები მარტო სუპერ რეირებია. ოპა, ლეჯენდარი მეგობრებო, გთხოვ გავორმაგე, გთხოვ რა. გთხოვ ან ულტრა. არა, პირველ ლეჯენდარზე ამოგვივიდა მისტერ პი სტარ პაუერი, რაც ნორმალურია სრულებით. მინდა ესეთ რაღაცა გითხრათ, რატომაც გიკვირთ, რომ ყოველდღე არ იდება ვიდეოები, ეხა აგიხსნით. მოკლედ ვარ აბიტურიენტი, ან შეიძლება კიდევ ვინც მიყურებთ აბიტურიენტები იყოთ და მოკლედ ივლისის რიცხვში 3-ში, 7-ში და 13-ში მაქვს გამოცდები და ძალიან რთულ პერიოდს გავდივარ, რა ვიცი, ძალიან ვიღლები ფსიქოლოგიურად და ფიზიკურადაც, იმიტომ რომ ყოველდღე რამოდენიმე საათობით მაქვს ისტორია, ინგლისური, ქართული და ამიდან გამომდინარე ვერ ვახერხებ, რომ დიდი დრო დავუთმო YouTube-ს, მაგრამ როგორც კი გადავლახავ აი ამ პერიოდს და ღმერთის წყალობით კარგად გადავლახავ, აუცილებლად დავბრუნდები ისე როგორც საჭიროა მთელი ზაფხული. 14 ივლისს მაქვს დაბადების დღე და თუ დამეხმარებით და მეგობრებს გამოვაწერიებთ არხს, შევძლებო ავიდეთ 15,000 გამომწერზე. გავაგრძელოთ ეხა გახსნები, არ ვიცი რამდენი ქაოს დროპი დამრჩა, მაგრამ იმედია რომ რაც დამრჩა რაიმე საინტერესოს დავაგდებ. ვნახოთ, აქედანაც ისევ და ისევ სუპერ რეირი და დიდად არ გაგვიმართლა, სიმართლე გითხრათ, კიდევ არის გასახსნელი, მაგრამ ნუ არ დავარდა ის რაც მეგონა რომ დავარდებოდა დღევანდელ ვიდეოში, ისევ ქოინები, ვნახოთ, ეს მე მგონი ბოლო იქნება, არ ვიცი ზუსტად მე რამდენია, მაგრამ ვნახოთ და კი ბოლო იყო და ვერაფერი ვერ დავაგდეთ სამწუხაროდ, მაგრამ რადგან ვიდეო არ მინდა რომ პატარა გამოვიდეს, მოდით აი აქ ვიყიდოთ რაიმე სკინი, რომელსაც ასევე ბოქსიც მოყვება და იყოს რომელი. ნუ აქ არც ერთი არ მინდა, ესეც არ მინდა, ესეც არ მინდა და კარგი, ნუ აქედან იყოს ჯანდაბას, აი ეს ჩესტერის სკინი, დავხარჯოთ 2000 რაღაც უნდა და იმიტომ რომ ჩესტერზე მე მგონი სკინი არ მქონდა და მოგვცემდა ერთ აი ასეთ ბოქს, ტროფი როად ბოქს და დავარდა რა. არც არაფერი მოკლედ და დავაყენოთ მოდით აი ეს სკინი, ნუ კი მქონია ჩესტერზე სკინი, მაგრამ ესეთი კაი არ მქონდა, დავაყენოთ აი ეს, შედარებით უკეთესია და ვითამაშოთ ერთი ხელი. დავიწყეთ მეგობრებო სოლო შოუდაუნი, იმედია რომ შევძლებ და გამომივა მოგება. თან მე მგონი ქაოს დროპებს გვაჩუქებს თუ მოვიგე ეს მეჩი, გამოგვირაშა აქ მოწინააღმდეგემ პირდაპირ და მოვკალით პირველივე მოწინააღმდეგე. მინდა ამ ხელის მერე ერთი ბრაულ ბოლიც ვითამაშო თუ მოვახერხე. არ ვიჩქარებ ძალიან, ვეცდები რომ კარგად გავწონო და გავზომო ჩემი ნასროლები და შევძლო მოგება, ქვევით ბიბი არის და გავარტყით ბიბის ერთი ტყვია. ნახოთ, გაჯეტიც გვაქვს. ნახოთ. ხო, ნუ ვინც არ იცით, წინა ვიდეოში კი გადაგიხადეთ მადლობა, მაგრამ კიდევ ერთხელ გადაგიხდით მადლობას, რომ ავედით 14,000 გამომწერზე და ყველას უდიდესი მადლობა, ვინც გამომიწერეთ და მეხმარებოდით ამდენი ხნის განმავლობაში. მოდით ეხა უკვე ცოტა ვეცადოთ მოგება. თუ გამოგვივა, ბიბის ერთი ტყვია უნდა გავარტყათ და გავარტყით? არა, ვერ მოვარტყი მეგობრებო, კარგი რა. აქეთ მხარეს ჩავიწევი, სადაც ბიბი არის, ვნახოთ, მირაშავს ეხა და უნდა ვეცადო თავი დავიზღვიო, რომ არ შეძლოს მარტივად მოკვლა. ვიმოძრაოთ აქეთ-იქეთ, ტოპ 4-ში ვართ უკვე და თასებიც არ დაგვაკლება, უკვე ტოპ 3-ში ვართ, რაც იმას ნიშნავს, რომ საჩუქარს მაინც ავიღებთ, მაგრამ ვეცდები რა თქმა უნდა მოგებას და დაველოდები ხელსაყრელ მომენტს, ვნახოთ, არ უნდა შეძლოს მოკვრა, რომ მომეკაროს თუ მომეკრას მოწინააღმდეგე, თორე მერე უკვე მარტივად გამანადგურებს. ნახოთ, ჩავიწევი ქვევით ამ მხარეს, ვეცადოთ ამ ვიდეოზე ავიდეთ მეგობრებო 100 ლაიქზე, რომ კიდევ დაიდოს ესეთი ვიდეოები. და თუ ვინმეს მოგინდებათ, რომ გაგიხსნათ თქვენ აკაუნტზე შეგროვებული ბოქსები, აუცილებლად მომწერეთ სოციალურ ქსელში და მეც რა თქმა უნდა გავხსნი, ვინც მენდობით რა თქმა უნდა. ჩავიწიოთ ქვევით მხარეს ისევ და ისევ, იმიტომ რომ აქედან არაფერი არ გამოვა, ვერ გავაშეშე, ძალიან ცუდად ვქენი და ნუ წავაგე ეს მეჩი ესე ძალიან საშინლად, მაგრამ წესდარიგით მოგცემდა ერთ ქაოს დროპს, რომელსაც გავხსნი რა თქმა უნდა და ერთი ბრაულ ბოლიც ვითამაშოთ. მოგვცა მეგობრებო ქაოს დროპი და ეპიკი ამოგვივიდა და გადავიდეთ ბრაულ ბოლზე. დავიწყეთ მეგობრებო ბრაულ ბოლი. რომლის მოგებასაც არ ვიცი რამდენად შევძლებთ, მაგრამ ვეცდები ყველანაირად ჩემ თიმერებს დავეხმარო და შევძლოთ გამარჯვება. ავიწევი ნელ-ნელა ზევით მხარეს ბუჩქებიდან, რომ დავეხმარო ჩემიანს ისევ და ისევ და დავაზღვიო, აქეთ არის კოლტი, რომელსაც იმედია რომ გავანადგურებ. ვნახოთ, ჩავაგდე ჩემი სუპერი ძალიან კარგად სხვათა შორის. უფრო კარგიც შეიძლებოდა და ვეცდები ეხა დიმეიჯიც გავუკეთო მოწინააღმდეგეებს, აი ესე გავარტყათ კიდევ ერთი ტყვია და მოდიან ეხა თვითონ შეტევაში. და უნდა უფრთხილდე, უნდა გავაკეთო კარგი დემეიჯი, მოდით გავაშეშოთ მოწინააღმდეგე, გავაშეშეთ და როგორ არ მოკვდა, კარგი რა, ერთი ტყვია გაერტყა ჩემიანებს, მაგრამ არა უშავს, ავიწევი ესე ზევით მხარეს აქეთ მხრიდან და ვეცდები რომ გავანადგურო ისევ და ისევ მოწინააღმდეგეები. ვერ გავანადგურე ჯერჯერობით და რა ხდება, ძალიან კარგ დაცვას აკეთებენ ჩემიანები, მაგრამ მე მგონი რომ ეხა გოლსაც გაგვიტანენ. ნახოთ, არა ვერ გაგვიტანეს ჯერჯერობით, ბურთი ცარიელია, კოლტი მიდის ბურთთან, მე კიდე ვეცდები რომ გადავაგდო ბურთი, მაგრამ ვერ გადავაგდე. სამწუხაროდ პირველი გოლი გაგვიტანეს და ძალიან ცუდად მიდის ვიდეო, მაგრამ იმედია შევძლებთ დაქლაჩვას, ამოქაჩვას და კიდევ ჩვენ რო გავიტანოთ გოლი პირიქით და შევძლოთ მოგება, ვნახოთ, აქედან შევუტევ, დავალოუე, ძალიან კარგად დავალოუე, ჩავირთავ ჩემ სუპერს, მოვკალით მეგობრებო ერთი, იმედია ჩემიანები დამეხმარებიან, მოვკალი მეორე და რა ხდება ეხლა, ნუ ჩემიანებიც მოუკლიათ და ამიტომ ვეღარ შევძლებ ალბათ გოლის გატანას. მაგრამ ნუ არა უშავს, მაინც მე ხო ვეცადე ყველანაირად, დრო კიდევ არის, მაგრამ არა მგონია ეს რო გვეყოს რაიმეში, ვნახოთ დაინამაიქმა ძალიან კარგი დემეიჯი მიაყენა. ვნახოთ, აქეთ მხრიდან შევიდე და ვისროლო ჩემი ბურთი, ვისროლე და გავიტანე მეგობრებო. დარჩენილ ნახევარ წუთში მოვახერხე და გავიტანე და ეხლა გვაქვს შანსი რომ მოვიგოთ ეს მეჩი და ამოვქაჩო ზოგადად აი ეს ყველაფერი და მოვახერხე, გადავარჩინე კარები, კიდევ ერთი მოვკალი და შეიძლება ეხლა კარგი შეტევის გაკეთება თუ ჩემიანები სწორად ამეხმარებიან. ძალიან დავალოუე მოწინააღმდეგე, დავალოუე და ვეღარ მოვასწარე შემდეგ სხვა რეაგირება, ვნახოთ ჩემიანები რას იზავენ. ძალიან კარგად დაიცვეს კარები და ეხლა უნდა წავიდეთ კარგ შეტევაში და უნდა მოვახერხოთ გოლის გატანა, იმიტომ რომ სხვა გზა აღარ არის. ავიღებ ბურთი მეგობრებო და მე მგონი გავიტანე, აბა რა, საიდან დაქლაჩული მეჩი, უბრალოდ მართლა იმსახურებს ეს ვიდეო 100-150 ლაიქს, ანდერდოგიც დაიმთხვა და ავიღოთ ეხლა ჩვენი საჩუქრები Brawl Stars-იდან, ერთი საჩუქარი და მეორე საჩუქარი, რომლიდანაც სამწუხაროდ არაფერი, მაგრამ ესეთი კარგი გამოგვივიდა ვიდეო. მე კი დაგემშვიდობებით ჩემო გამომწერებო, ჩვენ კი შევხვდებით შემდეგ ვიდეოში.